Алёша. Thank you.
გადმოვიდა და ჩემი დოკიჩებს მაიგინდისა ალიერვა გადმოვიდა და ალდიო კიდეა ხოხა ფოლკოში ქნედა ცალხეში რული უტიროს მეორეში მანტირო კაცა Baba, şöyle travay biyografi ya. Sen de
მეგობრები, ეს ისე იმადო, იცი რას მიწახოთე? კინდერ ბუნ, კინდერ, თავი ბუნტური, თავბურა. ანუ ნიჭიერი ბავშვი ყოფილვარ. 11 წლის ვიღავი პირველად რო დევიზახე. დედა! სამედიცინო ინსტიტუცია გასაუბრებ მე კი არ მიგიღებ მიმიყვანეს აღარ ზიარ ასე და გამესაუბრებ გამესაუბრებ გემესაუბრებ ერთი გამესაუბრებ სამი გამესაუბრებ მე ექვსი გემესაუბრებ მაინც არ მე იცი რატო არ მიიღე მუშაობის დაჟი არ გაგოდა არ მიიღე გამოდი ნამდვილად ისახ მე мама დიეთ მეზობელი იყო და მამაცელოდა რასადინე ბანო შენეო გამატანე მე ჩემს დამოვაწყობ სამსახურში. პირადის მაგიდა ხელი ამკაცმა და სამი მადა. სამივი ვარ ვიზიად დაშიმილო. სამივი შილო ბლაგა ადგილზე არ წაიყვან მაშინ. ვიარე. ჰეისნა სასაფლაოს დიდი ჭიშკარი და შენ უყანაში. პირველ ქეშე მე შე დამიჭკოვდა გული, მაგრამ სასაფლაოს მიჩოვა ცონდია. რომიქო წამოსვლი აღარ. მიმი ყალადა ერთი ოსტატი იყო ქვის წრედი მარმალილოს კასეტს აკეთებდა და მე შეგირდა მიმაბარა მე ჩამაბარეს ყურები და ყურებს მზადა ლევკური ერთი დღის მერე უკვე დევიწყე ერთი ლევკური ორი ბრავიყური მერე დევიწყე ორი ბრავიყური ოთხი ლევიყური ორი ბრავიყური ექვსი ლევიყური ორი ბრავიყური შვიდი ლევიყური ასე წრედი მე დავაწინაურებ, მაგრამ სასაფლაოს დიდ ჭიშკარში გადამიყარეს ორიგე მეხანდრე. ჩემი ორიგე უნდა ზარცეთი ლეუკტარი, არ შეუყვანიათ, არც გამოუყვანიათ. ედირია რაიონის ობეხეესი და გაიმუშაკი არიო და დამაწინაურებს. დამაწინაურებს, აბა? საზარ კიდაპი გადამისროლეს კუბოების ცეხში. კუბოში გამშალეხარ. ნიმაგელი ჩემს საზი, დოუძაგებ რა ხოდი. ბიჭო, რამდენი კუბო საკეთებ დღეში? 21. აჩქო დამაჩუჩუ კუბოსაკ. ოქსილი. ე ვიღე იცეთ ისე. რეზულტატები 1100, 200 კუბო. დავაკეთე 400 კუბო. საპრაზნიკო დვაინოის უშო. დავაკეთე 400 კუბო. სერიული გამარჯობა მეც კუბოებს სიმსიმის ფოტოებს. მერე მინდოდა გაწო მეგობარი ხავს ხარკოვში ველისაბედების ცენტრში მინდოდა გამავეწერა ველისაბედის მატორე ჩამედგა გუბოჩ გუბო თვითონ დევიდოდა საწოლო არა რავარი უბედური დროარი დღეს რავარი უბედური დროარი დღეს ვიგაჩი ბიჭო მუშაობ ჩამი წელს ჩამალი წელს მამწნე ჩემი ადგილი დაიდეს და მე გადამისროლეს დეზერტის ბაზარში ფარდულებში სექციონერ სიყვარდა და მე დევიდ და დავიდა ევიღე ევიღე მივეცი ევიღე ევიღე დემიეცი ევიღე ხალხარაბელზე არ ვაწერდი მაგრამ ერთხელ ერთად გადარაგვიში დამაჩინეს და ტოპიაი გადაარა. ეს გაჩვენებს გოგიტა, ეს შენ გიცავს რომ შეურაცხყოფა რო არ მოგაყენო ძილი. არის დიმარ პირველად არის ჩემი დაძმაში რომ მაგეთ. გამოცხადეს სასამართლო მომძანდება. უშოპი და ფეშნება მოსამართლო. მოსამართლო სულებונה 9 თავიანი დედა. ხოდი შახჭა. აგერ ყურები აღრავს შაბუა მოხამა. ა დუმე მოსამართლე ერთ საათში შემოსულია ღია. და მოსამართლე ახე. ეს არის შმიაბა, ეს მოსამართლე. ამღელა მოსამართლე მასამართლე დღეს ორი. ეიწყო მარა, რა დეიწყო, მაგონია რა. აბა! სისხლის მსმელა. არა და კაფრისები ადამიანები არიან. სისხლის მსმელა და
Are we should never what else if it's my turn off that? Show us here, don't you know?
საიბოში რა და მამაშენს მიდა ოლოპატი მივცე მომღერალთა გუნია და კარგი თუღი ა თუღი იაბო არა მოსვენა თუ შე რა ჩვენდირო მოწმენა ხისკია თუ საიკიდო წერიწერი და მოდი გამეორებს ბატონო, გვიჯგალები ხე შე. იდის. დაბიდის. ხალო. ბაჩერ. იხდი. ხალო. ბაჩერ. მეიცა, ერთი დაბალაბარიკი, უბრალოდ მეშაური ხარ. მეცინება. სამჯერ უძროსი არის შეძლო. სამიქია. ხალო, გუჩი რა მოგი. ო, მეწობა გადაცემები გაქვს და ნახე. ითხარი შენ სად არის ჩვენი საეკლესიო შვიდკაცა? შვიდკაცა? შვიდკაცა სემიორკა ველი, ველიგალები და ის. აა. შვიდკაცა ვერ შემოვა. რატო? დიდი სამკაცა გავაკეთე. ოთკაცა და ოთკაცა ამრლაუშია ქორწილში. დაშალე მარტო. ასე დაჭირდა ბატო? მარტო განამრავლება დაშალე. დია. აი ოთკაცა ეგა სამკაცა მომიდეს და გან მომახსოვდეს. აა.